ობიექტივი. გამარჯობათ, მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას ჩვენო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. მე გახლავართ ჟურნალისტი ეკა სარალიძე, დღეს ჩვენთან გადაცემაში სტუმრად იმყოფება ბატონი ზაზა სოფრომაძე, პარტია დემოკრატიული მოძრაობა, ერთიანი საქართველოს მთავარი საბჭოს წევრი. ჩვენ როგორც ყოველთვის ყოველ ორ შაბათს ზუსტად ამ დროს სწორედ ამ პარტიის საათს ვუძღვებით გადაცემაში მოყვანილი ყავს სწორედ პარტიის წარმომადგენლები და ჩვენ ერთად ვმსჯელობთ ყველა იმ მოვლენაზე, რაც კვირის განმავლობაში ხდება აქტუალური და დღევანდელი დღეც არ იქნება გამონაკლისი, ვინაიდან მე და ბატონი ზაზა ვისაუბრებთ სწორედ მოსალოდნელ ამინისტიის კანონთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს თემა ძალიან ფაქიზი თემა, მოდით ესე ვთქვათ, თვითეული იმ პატიმრის ოჯახის წევრებისათვის, ვინც ელოდება მისი პატიმრის გათავისუფლებას, ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით საქართველოში როგორ იკერებოდა შავი ძაფით თეთრი ქაღალდები, როგორ მიდიოდნენ ადამიანები ვიღაცის კონკრეტული კერძო ინტერესების გამო საპატიმროში, როგორ აყაჩაღებდნენ კანონიერი გზით, იმიტომ რომ კანონი მათ თავიანთ თავზე ჰქონდათ მორგებული, მე ვგულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას, როგორ ართმევდნენ ბიზნესს და სრულად დაუმსახურებლად ადამიანებს როგორ უშვებდნენ ციხეში. და რაოდენ არ უნდა გასაკვირი იყოს სხვა ქვეყნებისთვის, ჩვენთვის ეს საგანგაშოა და თავშისაცემია, 2,5 მილიონი ცხოვრებ მოსახლეობის მქონე ქვეყანაში 100-ზე მეტი პოლიტპატიმარი ესო არის უკვე საგანგაშო და ამ პოლიტპატიმრების დიდი რაოდენობა მოდის სწორედ ბატონო ზაზა თქვენი პარტიის მხარდამჭერების აქტივისტების თუ წევრების ხარჯზე. ბატონო ზაზა, მე მაინტერესებს თქვენი შეხედულება სწორედ ამ ამინისტიის კანონპროექტთან დაკავშირებით, თქვენ რა ხედვები გაქვთ ეთანხმებით ყველა იმ მუხლებს, რასაც ამინისტია ითვალისწინებს, ანუ თქვენ თუ გაქვთ თქვენი მოსაზრება, თქვენი კორექტირება, რასაც შეიტანდით სწორედ ამ ამინისტიის კანონპროექტში, ხოლო მანამდე კი მე შევახსენებ ჩვენი გადაცემის მსმენელსა თუ მაყურებელს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 2389005 დაგვიკავშირდეთ პირდაპირ ეთერში დარეკეთ და გამოთქვით თქვენი აზრი. ისმენთ ბატონო ზაზა. ბატონო ეკა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის და კიდევ უფრო დიდი მადლობა იმისათვის, რომ საშუალება მეძლევა ვიმსჯელოთ ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც მომავალი ამნისტია გახლავთ. ეს არ არის ჩვეულებრივი მოვლენა, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში, რადგანაც მსგავსი ტიპის სამართლებრივი აქტი ამ უახლოესი წარსულის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში არ ყოფილა და ჩვენი ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს არ მიუღია. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ ეკა ბესელიას, რომელიც ესე ვთქვათ ინიციატორი და ერთ-ერთი ინიციატორი უпроსწორად და ერთ-ერთი მთავარი ფიგურა გახლავთ ამ კანონპროექტის როგორც შემუშავებაში, ასევე შემდეგ მის ესე ვთქვათ ინიცირებაში და ესე ვთქვათ დიდი იმედი გვაქვს რომ მიღებაშიც ამ რამდენიმე დღეში უნდა შედგეს, იცით თქვენ საჯარო განხილვა დაიწყო უკვე საპარლამენტო განხილვა და საერთოდ საბოლოოდ კანონის სახე უნდა მიიღოს სწორედ აი ამ რამდენიმე დღეში. ამდენიმე დღეს იმიტომ ვამბობ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აქტი, ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო პატიმრების ოჯახებისთვის, თუმცა პირველ რიგში ბუნებრივია ეს მათ ეხებათ, არამედ მთლიანად საზოგადოებისათვის და გადაჭარბებული არ იქნება ალბათ თუ ვიტყვით იმასაც, რომ მსგავსი ტიპის აქტის მიღება, აი სწორედ ამ კანონპროექტის მიღება საზოგადოებრივი შეკვეთა გახლავთ. რადგანაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, არ დარჩენილა ფაქტიურად ოჯახი საქართველოში, რომელსაც არ შეხებოდეს უკანონობა და ასე ვთქვათ, არ არსებობს ოჯახი, რომლის შორეული, თლად ოჯახის წევრი თუ არა, შორეული ახლობელი, ნათესავი მაინც არ გამხდარიყო აი ამ რეჟიმის მსხვერპლი. თქვენ ბრძანებდით იმაზე, რომ ჩვენ დაინტერესებულები ვართ ამ კანონის მიღებით, ბუნებრივია ჩვენ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო დაინტერესებული ორგანიზაცია, პარტია ვართ ამ კანონის მიღებაში, რადგანაც ყველაზე მეტი პოლიტიკური
პატიმარი სწორედ ჩვენს ორგანიზაციას და ზოგადად სახალხო კრებას ყავს. შეგახსენებთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრმა უკვე მოიხადა ადმინისტრაციული სასჯელი, რამდენიმე ადამიანმა სისხლის სამართლის კუთხით ესე ვთქვათ გასამართლებულმა მოიხადა უკვე თავისი სასჯელი, მაინც დაახლოებით 50-მდე ადამიანი რჩება დღეისათვის მხოლოდ სახალხო კრებიდან, რომლებიც ჯერ კიდევ სასჯელს იხდიან. ვაფიქსირებ, რომ სრულად უდანაშაულოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივების გამო. თქვენ ბრძანებდით კოორდინაციას, ვიდრე თქვენ გააგრძელებთ საუბარს, მოდით მსმენელს ვუპასუხოთ, მისი მოსაზრებაც მოვისმინოთ და გავნაგრძოთ. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გამარჯობათ. გამარჯობა. მომისმინე პრობაციონერებს თუ შეეხება ამინისტია. აი მე მივალ მაგ თემაზეც გიპასუხებთ, ჩვენი გადაცემის სტუმარი ქალბატონო აუცილებლად. უღრმესი მადლობა ზარისათვის. ქალბატონო, ესე იგი მე მაინც 2 სიტყვით შევეხები იმ კოორდინაციას, რაც არსებობდა მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ შორის, ჩვენს საზოგადოებრივ ორგანიზაციებს შორის, საპარლამენტო კომიტეტს შორის და იმ კომისიას შორის, რომელიც იხილავდა ამ საკითხებს. ეხლა ბატონ სოსო მანჯავიძეს უსმენდი აქ მოსვლამდე და მას სავსებით სამართლიანად გამოხატა გულისწყრომა იმ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის მიმართ, რომლებმაც ესე ვთქვათ მე არ მინდა რაღაც ჭრილი მივაღანა მათ საქმიანობას, მაგრამ ჩემი შეფასებით გარკვეულწილად კეკლოცობა გამოიჩინეს და არ მიიღეს მონაწილეობა ამ საკითხის განხილვაში, მიუხედავად იმისა, რომ ისინი შესაბამისი კომისიის წევრები გახდნენ, მხოლოდ იმ მოტივით, რომ მათ ძირფესვიანად უნდა შეესწავლათ ეს საქმეები და ასე შემდეგ და ეხლა თქვენ თქვით უკვე რომ 100-ზე მეტი არის ესეც 100-ზე მეტი მე უბრალოდ რადგანაც უფრო მეტად ვარ ჩემი ვთქვათ სამსახურებრივი მოვალეობის გამო ჩართული ამ პროცესებში მინდა გითხრათ რომ დაახლოებით 200-ის ფარგლებში არის ეს საქმეები და ეხლა მოგეხსენებათ თქვენ რომ ძირფესვიანად საქმის შესწავლას ერთ საქმეს ერთი დღე მაინც დაჭირდება ხო დამეთანხმებით ალბათ სულ მცირე პარალელურ რეჟიმშიც რომ მიმდინარეობდეს ეს პროცესები მაინც და ეხლა წარმოიდგინეთ რამდენი ხანი დაჭირდებოდა აი ამ პროცესების რამდენი ხნის განმავლობაში გაიწელებოდა მთელი ეს პროცესი თუ ესე მიუდგებოდით ამას მიუხედავად ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ აქ არავის არ ეგონოს რომ ვთქვათ ესე ერთი ხელის მოსმით და ყოველგვარი ვთქვათ ამ ახსნა განმარტებების ან შესაბამისი შესწავლის გარეშე მიმდინარეობდეს ეხლა ეს პროცესი ეს ასე არ გახლავთ აი ამ სიის დაზუსტებას წინ უძღოდა საკმაოდ შრომატევადი პროცედურები ჩართული იყო ამაში თითქმის ყველა პარტიის ვთქვათ ლიდერები ყველა არასამთავრობო ორგანიზაციები რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობენ და ესები არის არა ამ რამდენიმე დღის ასე ვთქვათ მუშაობის პროდუქტი არამედ მთელი ამ რამდენიმე წლიანი მუშაობის შედეგი მე უფრო მეტსაც გეტყვით აქ საუბარია ვთქვათ არა 7 ნოემბრის მოვლენებთან დაკავშირებულ პატიმრებთან და არც 26 მაისის არამედ კიდევ უფრო დიდი ხნის პატიმრები არიან აი ჩვენ ამ სტუდიაში ვსაუბრობდით მერაბ ძირკვაძეზე შენგელიაზეც რომლებიც არ არიან დაკავშირებული კიდევ მეორე უშუალოდ აი ამ მოვლენებთან უпроსორად ამ დღეებთან მაგრამ პირდაპირ ესე ვთქვათ დაკავშირებული არიან აი ამ მოვლენებთან და პოლიტიკური ნიშნით არიან დაკავებული ეხლა მინდა მაინც ჩვენ მსმენელს გამოვეხმაურო რომელმაც გარკვეული ტიპის შეკითხვა დაახსო და აღნიშნო ისიც ჩვენ ალბათ საშუალება მოგვეცემა კიდევ უფრო დეტალურად შევჩერდეთ ამ ცალკეულ მუხლებზე მაგრამ ეს ამნისტია არ არის მარტო ესე ვთქვათ კანონი რომელიც ითვალისწინებს აი ეხლა დაპატიმრებულების განთავისუფლებას რამდენიმე მუხლი არის ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი არის ჩადებული კანონში ერთ-ერთი მუხლი გახლავთ ის რომ საშუალება მიეცემა ამ კანონის მიხედვით პოლიტიკურ დევნილებს რომლებიც ვერ ჩამოდიან საქართველოში დაბრუნდნენ ქვეყანაში და შემდეგ თუ საჭირო იქნება და თუ ესე ვთქვათ სამართალდამცავები ჩათვლიან საჭიროდ ამის შემდეგ იქნას ესე ვთქვათ ჩატარებული შესაბამისი პროცედურები და გარდა ამისა ეს მუხლიც ეს ერთ-ერთი მუხლი ამ კანონის ასევე ითვალისწინებს სწორედ პირობითი ჟავრის მოხსნას პროექტში ყოველ შემთხვევაში ესე არის ჩადებული რომ უპირობოდ განთავისუფლებიან პრობაციონერები პირობითი ჟავრისაგან ნახოთ საბოლოოდ როგორ სახეს მიიღებს ეს პარლამენტში თქვენ თუ გაქვთ კორექტირება ბატონო ზაზა თქვენ რას დაამატებთ დაუშვათ
თვითონ ამ ამინისტიის კანონპროექტს ეს მივიღეთ ერთი სახით რომელიც წარმოგვიდგინეს რომელზეც იმუშავეს მაგრამ ხომ არის დაუშვათ ადამიანს აქვს საკუთარი მოსაზრება აი თქვენ რას შეიტანდით ანუ რა მიგაჩნიათ კიდევ დამატებად ეს არის რამდენიმე თვიანი მუშაობის პროდუქტი მეთქი ეს არ არის უცებ მიღებული რაღაც კანონი თუმცა მიუხედავად ამისა მაინც დარჩა გარკვეული საკითხები რომლებიც ჩვენი აზრით კორექტირებას საჭიროებენ და რომლებმაც ასევე ასახვა უნდა პოვონ ამ კანონში თუ არა უახლოეს მომავალში მისაღებ ესე ვთქვათ საკანონმდებლო აქტებში რამდენიმე ვთქვათ ჩვენი მოსაზრება და არა მარტო ჩვენი მოსაზრება არამედ არასამთავრობო ორგანიზაციების შენიშვნები იუსტიციის სამინისტროს შენიშვნები ჩემი ინფორმაციით მთლიანად არის გათვალისწინებული კანონპროექტში და როცა ამას გულისხმობ ესე იგი საუბარია იმაზე რომ გარკვეული დავა მიდიოდა ვთქვათ ეს სიები სრულყოფილად ყოფილიყო თუ არა წარმოდგენილი ვთქვათ ზოგიერთმა შედარებით მოგვიანებით შემოიტანა შესაბამისი დოკუმენტაცია გარკვეული მოსაზრებების გამო ეხლა თქვენ იცით რომ არა მარტო ეს პირები იყვნენ დაბადებული არამედ თვითონ მათ ოჯახებსაც მიდიოდა არნახული ზეწოლა, იმიტომ რომ არ გასაჩივრებულიყო ესა თუ ის გადაწყვეტილება, სასამართლო გადაწყვეტილება და იმდენად იყო ზოგიერთი ოჯახი დაშინებული, რომ ისინი ესე ვთქვათ, სააშკარაოზე გამოტანასაც კი ერიდებოდნენ, იმიტომ რომ პირდაპირ აშინებდნენ, რომ კიდევ უფრო მკაცრად დაიჯდებოდნენ მათი პატიმრები და უფრო მეტიც. არც თუ ორაზროვნად აფრთხილებდნენ რომ საპატიმროში რჩებოდნენ ისინი და იქ უკვე ყველანაირი ბერკეტი ქონდა ხელისუფლებას და ყველაზე ცუდი რეაქცია როდესაც საქმე მიდიოდა სტრასბურგში მაშინ იყო ყველაზე საშინელი რეაქცია ამ წინა ხელისუფლების მხრიდან რა თქმა უნდა პირდაპირ ესე იგი აიძულებდნენ იყო შემთხვევები როდესაც ოჯახის სხვა წევრები დაიჭირეს პირდაპირ როდესაც სტრასბურგამდე მიდიოდა საქმე და ჩვენ საუბრობდით ესე იგი იმაზეც თუ რა შენიშვნები გვაქვს ჩვენ და რა იქნებოდა სასურველი არა მარტო ჩვენთვის არამედ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილისთვის რომ ასახულიყო ასეთ საკანონმდებლო აქტში აი ეს ყველაზე მნიშვნელოვნად მე მიმაჩნია ერთ-ერთი გახლავთ ის რომ გაირკვეს ყოფილი პირობითად ნუ ვიტყვით იმიტომ რომ ეხა პირობითად გამოდის მაგრამ პოლიტიკური პატიმრების ბედი რომლებსაც ეს სტატუსი ეკუთვნით მაგრამ იმის გამო რომ უკვე განთავისუფლებული არიან ფაქტურად ეს საკანონმდებლო აქტი მათ არ ეხებათ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა ზუსტად იგივე მოტივის გამო, პოლიტიკური მოტივის გამო მოიხადეს უკვე თავიანთი სასჯელი და ზოგიერთმა მათგანმა ვთქვათ ძალიან კაცრად მიიღო თავის თავზე ყველა ეს სისაძაგლე და უბედურება, რასაც ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ჰქონდა ადგილი. აი ეს ვფიქრობ რომ დამეთანხმებით ალბათ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მართლაც რა დააშავეს იმ ადამიანებმა და ძალიან სასიამოვნოა რომ დევნილების საკითხი, პოლიტიკური დევნილების საკითხი უკვე ასახული არის კანონპროექტში, ანუ მათაც არა მარტო დაპატიმრებულების და პრობაციონერების საკითხი არის გადაწყვეტილი, ასე ვთქვათ, ამ კავშირში, არამედ იმ ადამიანებისაც, რომლებიც დაპატიმრებული არ არიან, მაგრამ დატოვებული აქვთ ქვეყანა, მოასწრეს გაქცევა ქვეყნიდან. დატოვება ქვეყნის მოასწრე. სატელეფონო ხაზზე ბატონო ზაზა მსმენელი გყავს, უპასუხოთ და გავნაგზოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ, გამარჯობათ. გისმენთ, ეთერში ხართ. მე მგონი მსმენელმა დაგტოვა, ვეღარ დაგველოდა. ბატონო ზაზა, სხვათაშორის ძალიან ხშირად მიჩნდება ეს კითხვა და სწორედ ეხლა მინდა ეთერში გავეშღერო და თქვენ მინდა კითხოთ, თქვენ ამ საკითხს როგორ მიუდგებოდით. არც ერთი პოლიტპატიმარი, მოდით ესე ვთქვათ, მელორ ვაჩნაძეც კი უარს ამბობს შეწყალებაზე, თუ მას არ მიენიჭება პოლიტიკური პატიმრის სტატუსი, ვინაიდან საქართველოში განსხვავებული აზრის გამო, მაინდა-მაინც განსხვავებული აზრის გამო კი არ იჭერდნენ, მისთვის უნდა ჩაეგდოთ რაღაცა, ან რაღაც ხულიგნობა უნდა დაებრალებინათ. ანუ ხდებოდნენ პოლიტიკური აზრის განსხვავების გამო ხან ყაჩაღები, ხან ხულიგნები, ხან მომხმარებელი, წამალ მომხმარებელი. ამიტომ ჩვენ კი ხვდებოდით ეს ადამიანები ესე რატომ მიდიოდნენ. ეხლა მე ვინმე რომ მიმტკიცოს რომ თორნიკე არევაძე არის ხულიგანი, რომელმაც იჩხუბა რესტორანში და ვიღაცამ ჩემთვის ეს არის აბსურდი, ვინაიდან თორნიკე არევაძე ამ სტუდიაში იჯდა წინა დღით ჩემთან ჩვენ საუბრობდით ვანო მერაბიშვილის საიდუმლო თათბირებზე რუსთავში და სწორედ ამის გამო რომ ინფორმაცია კიდევ უფრო არ გავრცელებულიყო და უფრო დიდ გამხმაურება არ ყოლოდათ ამ ქონოდა ამიტომ არჩიეს არევაძე დაეკავებინათ.
ამიტომ მას წაუყენეს განა ის, რომ პოლიტიკურად განსხვავებული აზრის მქონე ადამიანი, მას წაუყენეს რესტორანში ხულიგნობა. ამიტომ ვამბობ, აი ეს ადამიანები ვიცით რომ არიან პოლიტიკური ნიშნით, მაგრამ ბატონო ზაზა, ხომ არიან ადამიანები, რომლებიც საერთოდ უდანაშაულოდ არიან დაპატიმრებულები. მომისმინეთ ბატონო ზაზა, ჩამოვაყალიბებ. ანუ მათ ის დანაშაული არა აქვს ჩადენილი, საქმე არის შეკერილი, მაგრამ მას პოლიტიკური აზრი არც არასოდეს არ ქონია, არც ხელისუფლებისკენ ყოფილა, არც ოპოზიციისკენ არ ყოფილა. ის იყო ჩვეულებრივი ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც ჰქონდა მხოლოდ საკუთარი აზრი და არ ერეოდა სახელმწიფოს პოლიტიკაში. ამ ადამიანებსაც უნდა ჰქონდეთ თუ არა სწორედ რეჟიმისგან რეპრესირებული სტატუსი. ამათაც უნდა გამოენახოთ თუ არა რაღაც გარკვეული სტატუსი, ვინაიდან მე ვიცი ბევრ ადამიანს ტყუილ უბრალოდ, ბევრს ახლა ვერ ვიტყვი რომ ეს არის 1000-იან 100, მაგრამ დაუშვათ იყოს რამოდენიმე ათეული, ამ ადამიანებს სულ ტყუილ უბრალოდ დაადეს ხელი და სხვის გამოც კი წასულა ეს ადამიანი იხდის სასჯელს. ძმა იყო ჩვენთან ობიექტივში მოსული, უბრალოდ მე მას შევეჩეხე და მომიწია მისი მოსმენა, ნუკრი კონჯარია, რომელიც ბრალს იხდის ახალაიების ბიძაშვილის გამო და პლუს ფოტოში ვიღაცამ რაღაც ყაჩაღობა ჩაიდინა, ეს გაუხსნელი საქმეც ამ ადამიანს წამოკიდეს თან და ამ ადამიანს ეხლა აქვს ძალიან რთული ვითარება ჯანმრთელობის მხრივ. ამ ადამიანს კარგი ხანი 3 თვე სისხლს აღებინებდა, პატრონი არ ყავდა. ასეთ ადამიანებს რა უნდა დაერქვათ ეხლა? ეს არ არის პოლიტიკური აზრის გამო დაპატიმრებული, მაგრამ ეს არის სწორედ რეჟიმის მსხვერპლი, რომელმაც ეს ადამიანი ტყუილ უბრალოდ დააპატიმრა და წამოკიდა სხვა. ანუ ამათ რა უნდა ეწოდოთ, ბატონო ზაზა? მსმენელი ყავს, მოусმინოთ და მე თქვენი აზრი მაინტერესებს სწორედ აი ესეთ ადამიანებზე. გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ, გამარჯობათ. გამარჯობათ. გისმენთ, ქალბატონო, დიახ, გვესმის. ულოცავ ყველა პოლიტპატიმრის ოჯახის წევრებს დღევანდელ დღეს. რომ ტანჯვა წამება ალბათ დასრულდა მაგათი. მაგრამ როგორები გამოვლენ იქედან იმ რეჟიმის ხელში ნამყოფები, ამაზეც ხომ უნდა ვიფიქროთ, როგორი რეაბილიტაცია უნდათ მაგათი. გააუბედურებული, გაღატაკებული ოჯახები რო დახვდებათ. რა უნდა უყოთ მათ და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს. ხომ არის სია სად იდება საიტზე? უღრმესი მადლობა. გაბატონო ეკა, დავიწყებ მაშინ ბოლო თქვენი კითხვიდან და შემდეგ დაუბრუნდები იმ საკითხებს, რომელიც თქვენ დააყენეთ, რადგანაც ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. ჩვენ გადაცემა დავიწყეთ სწორედ იმით, რომ თქვით რომ ეს აქტი გახლავთ საზოგადოების შეკვეთა. ანუ ხელისუფლება ასრულებს ამ შემთხვევაში საზოგადოების შეკვეთა. საზოგადოება არის დაინტერესებული ამ აქტის მიღებით, მაგრამ ამით არ უნდა დამთავრდეს, ესე ვთქვათ, ამ ტიპის ამოცანების გადაჭრა, რომელიც ახლა დღის წესრიგში დგას და ერთ-ერთი ასეთი ამოცანა გახლავთ სწორედ ის საკითხი, რაც თქვენ თქვით ახლა, ანუ რა უყოთ იმ ადამიანებს, რომლებიც არ არიან, ესე ვთქვათ, პოლიტიკური ნიშნით დაკავებულები, მაგრამ ამ ხელისუფლების რეპრესიის მსხვერპლი არიან. მე ვფიქრობ, რომ აი ეს ფრაზა, რომელიც ახლა მე ვიხმარე, ყველაზე უფრო ზუსტად მიესადაგება მათ. რეჟიმის რეპრესია. ხელისუფლება კიდევ სხვა არის, ბატონო ზაზა, ეს რეჟიმი შეგვიქმნეს. ეს გახლავთ რეჟიმი, დიახ, რადგანაც ამ ადამიანების, ესე ვთქვათ, დაპატიმრება, დაკავება, მათი წამება პირდაპირ ვთქვათ, ესე და არა ადამიანურ პირობებში მოთავსება ხდებოდა სწორედ რეჟიმის მიერ, სწორედ რამდენიმე ადამიანის მიერ, ეს გახლდათ, ესე იგი, ესეთი გადაწყვეტილებები გახლდათ იმაზე უფრო არასამართლიანი და არაკანონიერი, რაც იყო, ესე ვთქვათ, ძველი ეგრეთ წოდებული ტროიკების გადაწყვეტილებები, სხვა მეტი არაფერი არ შეიძლება ამას უწოდოთ, ან ანალოგია გავაკეთოთ რაიმესთან და ეს ადამიანები ასევე აბსოლუტურად უსამართლოდ, უდანაშაულოდ იხდიდნენ სასჯელს. მე მაქვს გარკვეული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ იუსტიციის სამინისტროში უახლოეს მომავალში იქნება შესაბამისი სტრუქტურული ერთეული, რომელიც დაიწყებს სწორედ ასეთი საქმეების შესწავლას
გარდა ამისა, თუ აღმოჩნდება რომ თუ ამ ასეთ საქმეებს გარკვეულად პოლიტიკური ხაზი გააცდევთ, ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ იმ კომისიამ რომელიც მუშაობს დღეს არ უნდა შეწყვიტოს მუშაობა და მან უნდა განიხილოს ამ ტიპის საკითხები, მაგრამ არაპოლიტიკური საქმეები სწორედ პროკურატურაში ამ შესაბამის უწყებაში უნდა იქნეს განხილული, მთელი სიმკაცრით უნდა იქნეს დაშლილი ის ადამიანები, ვის გამოც მოხვდნენ ეს ადამიანები udანაშაულოდ ციხეში და ეხლა ბუნებრივია ესე ვთქვათ ილუზიებით არ უკვებები და შეიძლება გარკვეული წილად ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ ცოტა ესე ვთქვათ გაზვიადებულადაც წარმოგვიდგინონ ესა თუ ის შემთხვევა ეს არავითარ შემთხვევაში არ ეხება იმ ფაქტებს რომელიც თქვენ ბრძანეთ და არც იმ ფაქტებს რომლებიც დღეს ესე შუქდება ტელევიზიით მაგრამ თეორიულად არის ამის შესაძლებლობა მაგრამ ცნობილი ფორმულა აქვს ალბათ უნდა და ალბათ ყველა დამეთანხმება იმაში რომ სჯობს რამდენიმე დამნაშავე იყოს ციხის გარეთ ვიდრე თუნდაც ერთი udანაშაულო იჯდეს ციხეში ეს ჩვენი მოგონებული არ არის ეს არის ცნობილი ფორმულა რა თქმა უნდა ამაში კვლელი და ეს არ იგულისხმება მაგრამ ეს ნამდვილად ესე არის და მე აი ჩემთვის მაგალითად სრულიად გაუგებარია დღევანდელი უпроსორად ექს-ხელისუფალთა კომენტარები და დღევანდელი ოპოზიციონერების კომენტარები რომლებიც გაჟღერდა ტელევიზიაში აი რამდენიმე მათგანი ექს-პროკურორი საღვარელიძე საუბრობდა თევდორაძე ექს-მერი ქუთაისის რომ ესე იგი თითქოს ეს არის რაღაც ჩინაური სია აქ ესე იგი თითქოს ვიღაცა რაღაცის გამო იყო დაკავებული და ეხლა როგორ ანთავისუფლებენ კიდე ერთმა ქალბატონმა ასევე თქვა ყოფილი ხელისუფლების მხრიდან ეხლანდელმა ოპოზიციონერმა თქვა რომ ესე იგი ეს თითქოს ესე იგი ფრთხილად უნდა ვიყოთ რადგანაც კრიმინოგენური სიტუაციის გაუარესებას გამოიწვევს და ეს არის ესე იგი დაცინვა და სრული ირონია იმ ადამიანების მიმართ რომლებიც დღეს სასჯელს იხდიან და იმ ადამიანების იმ ოჯახების მიმართაც რომლებიც ესე სულმოუთქმელად ელოდებიან ამ აქტს აბა ეს თვითონ მოსლოდათ ეგეთი რამ ეხლა მე მესმის ის ცინიზმი როგორითაც საყვარელიძე საუბრობს და ბუნებრივია აი ამ ადამიანების განთავისუფლება სწორედ მას და მისნაირებს დააწვება მძიმეს თვითად ზურგზე როდესაც მათი პასუხისმგებლობის საკითხი დადგება რადგანაც ეხს გახლავთ ყოფილი პროკურორი რომელიც ესე თვალის დაუხამხამებლად აწერდა ხელს გარკვეულ გადაწყვეტილებებს რომლის შედეგადაც ეს ადამიანები udანაშაულოდ ხდებოდნენ ციხეში დიახ მათ უნდა ეშინოდეთ დიახ უნდა ეშინოდეთ ბატონო ზაზა იმიტომ რომ არ ფიქრობთ რამდენი ტუბერკულოზით დაავადებული პატიმარი გამოვა ეხლა გარეთ მათ მოეკითხება და სწორედ ამიტომ კი არის ჩემთვის გასაგები მათი ცინიზმი მაგრამ მე აი მინდა გავაფრთხილებ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ეს ცოტა ესე გულუბრყვილოდაც მოეჩვენოს იმას რომ ნუ ილაპარაკებინ ესე თავაწეულები და ესე ყელმოღერებულები და ესეთი ცინიზმით იმიტომ რომ 100 მაგათ უფრო მეტად დაუბრუნდებათ ეს მათ უკან ერთი თვითონ გამოცადონ როგორია იმ ნესტიან კამერაში იმ სარდაფებში წლობით მაპატიეთ ამ სიტყვისთვის გდება და ის ფიზიკური და მორალური შეურაცხყოფა და ის უზარმაზარი წნეხი რომლის გაძლებაც არ ვიცი მე ნორმალურ ადამიანს როგორ შეუძლია და მე ილაპარაკონ ესე ამაყად და ესე გამოწყიფულებმა როგორადაც დღეს საუბრობენ უფრო მეცაც გეტყვით აი აქედან გამომდინარე 100 მაგათ უფრო მეტად დასაფასებელია იმ ახალგაზრდა ადამიანების გადაწყვეტილება რომელიც თქვენ ახსენეთ იგივე მელორ ვაჩნაძის გოგი ჩაიშვილის აი ეხლა სულ ახლახან გუბაში არაშენიძემ მიიღო იგივე გადაწყვეტილება და დღეს გავრცელდა ჩვენი პარტიის აბსოლუტურად ყველა წევრის ასევე გადაწყვეტილება და შესაბამისად განცხადება იმის შესახებ რომ ისინი არ ეთანხმებიან და არ გამოვლენ პრეზიდენტის შეწყალებით დაელოდებიან სწორედ ამ აქტს რომლის მიხედვითაც ისინი ცნობილი იქნებიან პოლიტიკურ პატიმრებად ეხლა ვინც ციხეში არ არის ნამყოფი შეიძლება მისთვის ნელი წარმოსადგენი იყოს თუმცა იმ კადრების მერე რაც ჩვენ ვიხილეთ და იმის შემდეგ მართლაც რაც ჩვენ ვიცით იმ მდგომარეობის შესახებ რაც ციხეშია აი მართლაც იოლი წარმოსადგენია როგორი გასაძლებია udანაშაულო ადამიანისთვის განსაკუთრებით ციხეში ზედმეტად გატარებული თუნდაც ერთი დღე და აი მართლაც აფერում ამ ახალგაზრდების ვაჟკაცობას მე თითქმის უმრავლესობის არათუ ვიცნობ არამედ მათ ოჯახებსაც ვიცნობ რადგანაც მთელი ამ ხნის განმავლობაში შეხება მქონდა მათთან რომლებმაც მიიღეს აი ესეთი გადაწყვეტილება ბატონო ზამსმენელს ვუპასუხოთ იდემინდა რამდენიმე შემთხვევას დაუბრუნდე შემდეგ რომელიც არ მინდა ყურადღების მიღმა დარჩეს გისმენთ თქვენ ეთერში ხართ გამარჯობათ გისმენთ ეთერში ხართ გამარჯობათ ალო გისმენთ და არის მის არაფერი როგორ არის მის გვესმის ქალბატონო გისმენთ ეთერში ხართ გამარჯობათ ქალბატონო
მე მინდა მოგცეთ ასეთი შეკითხვა, როდესაც კი ყურობ გადაცემას თქვენი ობიექტივიდან, ყოველთვის არის საუბარი მხოლოდ პოლიტპატიმრებზე. არც არის შეხება არ აქვს დანარჩენ მუხლებს. ქალბატონო, ჩვენ ხო ვისაუბრეთ სწორედ გადაცემის დასაწყისში. ნარკომანების შესახებ, რომელიც არის 260 მუხლი. დიახ, პირველი, მეორე, მესამე. აქ პუნქტი. საერთოდ არ არის ლაპარაკი ამ ნაწილზე და რა შეასაქმე ვერ გებულობ. ნუ თუ ესენი აიცლებიან პატიმრებას, ნუ თუ ამგერმა არ იტანჯეს ციხეებში, თუ მარტო პოლიტპატიმრები, მე ყველა პატიმარი მეწოდება, მაგრამ რა დააშავეს ჩვენმა შვილებმა, რომელსაც აქვს ეს მუხლი, მესამე ნაწილის აქ პუნქტი, ესე იგი მოხმარება თავისთვის და არა გასაღება, ნუ თუ ამგერმა არ იწამეს ციხეებში და ნუ თუ ესენიც უნდა ენახათ უკაცრავად და ცოცხლით გარჭობილები, მაშინ შეეცოდებოდათ მაინტერესებს. არა, ქალბატონო, არა, არიფიქროთ ეგ. ძალიან დიდი ბოდიში, ქალბატონო, რომ ჩვენ ვერ გავამახვილეთ ამ ყველაფერზე ყურადღება. ჩვენ უბრალოდ მე თქვი გადაცემის დასაწყისშივე რომ ამ დროს მოგყავს მხოლოდ დემოკრატიული მოძრაობა, ერთიანი საქართველოს პარტიის წევრები და დღეს ვინაიდან უბრალოდ განხილვა მიდის ამინისტიის კანონპროექტის, მე ბატონ ზაზას ვკითხე კიდევაც თავად რა ცვლილება შეიტანდა სწორედ ამინისტიის კანონპროექტში. ეს ასახული ეკა მე მინდა გითხრათ. არის შესული ბატონო ზაზა და მე რატომ ვერ პასუხობ ამ ქალბატონს, იცი, არ არის დამტკიცებული. საბოლოოდ და მე არ ვიცი რა გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი, თორე მე ამ წუთშივე შემიძლია უთხრა 260-ის პირველის, მეორეს და მესამეს როგორ შეეხება, მაგრამ მე არ ვიცი პარლამენტი ამ ყველაფერს როგორ დაამტკიცებს, ამიტომ არ მინდა, მით უმეტეს პატიმარია ყველაზე ცოდა, როდესაც გისმენს რაღაც იმედი უჩდება და უცებ ეს ყველაფერი ცოტა სხვაგვარად მიმართება. დაველოდოთ ქალბატონო მოვლენებს დაამტკიცებენ ამინისტიის კანონს და შემდგომ, როდესაც დაამტკიცდება ამინისტიის კანონი, პირობას გაძლევთ, რომ ეთერში არ ვისაუბრებ მხოლოდ არა მარტო პოლიტდევნილებზე, მე ვისაუბრე სწორედ რეჟიმის მიერ რეპრესირებულ ადამიანებზე და ძალიან კარგად ვიცით საქართველოში რამდენ ადამიანს ჩაუდეს დიდი რაოდენობით ნარკოტიკი, სწორედ იმის გამო, რომ ის ადამიანი უნდა დაჭერილიყო სწორედ იმ მუხლით და იმ ადამიანს უნდა შეკერნოდა ის საქმე, რასაც ნარკოტიკების გასაღების ფაქტი ქვია. შეიძლება რაღაც გარკვეულ ვითარებაში ეს ნამდვილად ესე იყო, მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც ადამიანს, რომელსაც აპატიმრებდნენ იარაღი და ნარკოტიკი, მას დაკავების პერიოდში ჩაუდეს. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გამარჯობათ. გამარჯობათ. მე დიდი იმედი მქონდა, მოვა ეს ხელისუფლება და ეშველება ჩემ შვილს, მეც. ყაჩაღობის მუხლით არის გასამართლებული. არანაირი ყაჩაღი ეს არ არის ნერვები, მეშლება რომ ნამდვილი ყაჩაღები გარეთ დადიან და ეს უდანაშაულო ადამიანი მანდ ზის შეთითხნილი საქმით და მე ეცით რა მიკვირს ჯერ გარკვეულ რომელი მუხლი შედის აი ამ ამნისტიაში და მე გამოაცხადონ გუშინ გამოაცხადეს შედიოდა დღეს გამოვიდნენ კურიერში არა ეს არ შევა და იმათ ხო იმედი მოეცათ არა იმას ისეთი იმედი ქონდა უკვე და ეხლა აი ხვალ მივდივარ პაემანი მაქვს ზეგ და რა უნდა უთხრა მე აი წინასწარ ვტირი ვარ ნერვებს ვიშლი რომ არა ქალბატონო თავი მოიკლას ხო არა ქალბატონო არა დამერწმუნეთ იქნებ ესეთ შეცდომა მოდით ნუ ვიმსჯელებთ და თქვენ შვილს როდესაც ნახავთ უთხარით რომ კანონპროექტი მთელი ერთი კვირის განმავლობაში მოხდება ამისი განხილვა და დამტკიცება შეიძლება კიდევ დაამატონ მუხლები დამერწმუნეთ არავინ არ იცის ეს და არ ინერვიულოთ არც თქვენ და არც თქვენი შვილი არ ინერვიულოთ და თქვა ეს არ გამოვა მე ვიღაცა ეს უმცირესობის წარმომადგენელი ახალგაზრდა გოგო ვიღაცა იმას ნეტავ რა ესმის საერთოდ დედა ათითონ იცის საერთოდ როგორ ნერვიულობ და რა დღეში ვართ ჩვენ და ვერ არის ვერ დაუმტკიცე კაცო საწავიდე რა უყოც რანაირად ვიღასი დავიჯერო ვისი მჯეროდეს მე ამან ყოფი ვიყავი სიცხიანი ვიყავი წავედი და მაინც ხმა მივეცი უღრმესი მადლობა ქალბატონო უღრმესი მადლობა და არ ინერვიულოთ ძალიან ძნელია ბატონო ზაზა თქვენს განიცდით ზუსტად ისე როგორც განვიცდით თითოეული ჩვენგანი ჟურნალისტები როდესაც განწარებული ოჯახის ისტორიას ისმენთ პირდაპირ ეთერში და ძნელია ამ ადამიანს უთხრა ისეთი რამ ისეთი პასუხი გასცი ამიტომ მე ჩემ კოლეგებსაც მივმართავ მოდით ნუ გავაკეთებთ სიუჟეტს
ისეთ ფაქის თემაზე, რაც ამინისტიის თემაა და ნუ ვიტყვით წინასწარ და ყოველგვარი დამტკიცების და გადაწყვეტილების გარეშე რომ ეს მუხლი ამოიღეს ან ჩაამატეს. მოდით დაველოდოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს თავად პარლამენტი და არ მგონია ჩვენი ეს თვითეული გადაცემა რჩებოდეს ჰაერში და იყოს სწორედ ხმად მღაღადებლის აუდაბნოსაშინა, ვინაიდან ყველა ადამიანი მიუხედავად კიდევ აქ გადაცემა მიდის ბატონ კოტეინაშვილს მიყავს ხმა მიაწვდინე პატიმარს და როდესაც ამ გადაცემას ადამიანი მოისმენს, არ აქვს მნიშვნელობა ის რა პროფესიის წარმომადგენელი გახლავთ, არ მგონია რომ ის ადამიანი გულგრილი დარჩეს. მე ვიტყვი რომ გაუბედურებული საქართველოს გაუბედურებული შვილები სწორედ დღეს გისოსებ მიღმა არიან, ვის დანაშაული აქვს ჩადენილი, ვინ უდანაშაულოდ ზის, მაგრამ არავის არ აქვს უფლება დამნაშავეზე დიდ დამნაშავედ იქცეს და მას ციხეში ისე მოეპყრან, როგორც ეს ხდებოდა თუნდაც არჩევნებამდე და ციხის კადრებმა ჩვენ ყველას თვალნათლივ დაგვანახა თუ რა სისტემას და რა რეჟიმთან გვქონდა საქმე, რომლის აღიარება და რომელზეც პასუხისმგებლობა დღესაც კი არ სურს ოპოზიციად ქცეულ ხელისუფლებას. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ, გამარჯობათ. ალო. გისმენთ ეთერში ხართ. დიახ, იცით შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება. დიახ, კითხეთ ბატონ ზაზას. მუხლებთან დაკავშირებით. გისმენთ. აი დღეს რაღაც ხა დივასხანერად ხო უკვე დღის მეორე ნახევარში რაღაც თითქოს შეიცვალა ამ მუხლების მიმართ რაღაც დამოკიდებულება და იქნებ გაგვაგებინათ საბოლოოდ. კარგით, უღრმესი მადლობა ბატონო ზაზა, იქნებ აუხსნათ კიდევ ერთხელ მსმენელს, ყველა ერთნაირად ღელავს. გასაგებია და მოდით, ამიტომ მე მინდა მოთმინებისკენ მოუწოდო ყველა პატიმრის ოჯახს, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც ამ შემთხვევაში ვერ ვიქნებით ობიექტურები, ჩვენ სტუდიაში ვხედავართ ეხლა და ჩვენ არა ვართ იმ კომისიის არც წევრები და მით უმეტეს არც იმ განხილვების მონაწილეები, რომლის საფუძველზეც შემდეგ საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ამიტომ პრინციპი თვითონ გახლავთ ესეთი, რომ გარდა პოლიტიკური ნიშნით დაკავებულებისა, დევნილებისა და პრობაციონერებისა, ეს ამნისტია უნდა შეეხოს ყველას, ვისაც მსუბუქი მუხლი აქვს, მსუბუქი დანაშაული აქვს ჩადენილი, ყველას ასევე, ვისაც ვინც პირველად არის დაკავებული და ვისაც მანამდე არ ქონია, თქვა დანაშაული ჩადენილი და მეტნაკლებად შეეხება, ყოველ შემთხვევაში პროექტში ესე არის, მეტნაკლებად შეეხება ყველა ტიპის, ესე ვთქვათ, დანაშაულს. ამიტომ, თუმცა საბოლოო სახე როგორ მიიღებს ეს კანონპროექტი, ეს არის დამოკიდებული უშუალოდ საქართველოს პარლამენტის გადაწყვეტილებაზე. ამიტომ ჩვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ ეხლა და რა ვარაუდებიც არ უნდა გამოვთქვათ, ეს ყველაფერი იქნება მხოლოდ ვარაუდების დონეზე და არანაირად ესე იგი იმ რეალობას ვერ ასახავს ზუსტად, რომელიც დადგება საქართველოს პარლამენტის კიდევ მეორე პლენარულ სხდომაზე, როდესაც მიიღება შესაბამისი გადაწყვეტილება. და ყველას ალბათ თხოვოთ, ალბათ გამოტონოეკა ჩვენს ტელემაყურებელსაც, მაინც ესე იგი ეს რადგანაც პირველ რიგში უშუალოდ პოლიტპატიმრებს ეხება დღევანდელი ჩვენი გადაცემას გადაცემას სწორედ პოლიტპატიმრების თემა, ამიტომ ნუ გვიწყენთ თუ ჩვენ ყურადღებას პოლიტპატიმრებზე და პოლიტიკური ნიშნით დევნილებზე ვამახვილებთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ეს ამნისტია არ შეეხო, ესე ვთქვათ, ამა თუ იმ პატიმარს უშუალოდ ამისათვის არასამართლიანი, ვთქვათ, გადაწყვეტილებების განხილვისათვის იქნება შესაბამისი სტრუქტურული ერთეული საქართველოს პროკურატურაში, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ყოველ შემთხვევაში დღეს ეს ინფორმაცია არსებობს და ყველას ექნება საშუალება აი ამ განაჩენის გადახედვის. ერთსაც გეტყვით, რომ ვთქვათ, ციხიდან გამოშვების პროცესი მარტო ამითი არ მთავრდება, ეს ვთქვათ, ამ ერთჯერადი აქტით, ეს გაგრძელდება შემდეგი თვეების განმავლობაშიც, ახალ წლამდეც, ახალი წლის შემდეგ ბუნებრივია იმუშავებენ სააგდომოდაც იმუშავებენ შესაბამისი კომისიები, იმუშავებს შეწყალების კომისიაც და აი ამ კომისიების მეშვეობით იმ შესაბამისი ორგანოების მეშვეობით, რომელზეც უკვე ვსაუბრობდით, შესაძლებელი იქნება იმ საქმეების გადახედვაც, რომელზეც, ასე ვთქვათ, არსებობს არაერთგვაროვანი დამოკიდებულება და რომლის შესახებაც თვლიან, რომ მიღებული იქნა, ასე ვთქვათ, საეჭვო გადაწყვეტილება. ეხლა სმენელი ყავს ბატონო ზაზა, დღეს ძალიან დიდი ის არის მოკლედ სარები ჩვენს ეთერში, მრავლად გვეხმიანებიან ჩვენი მაყურებლები თუ მსმენელები. გისმენთ, ეთერში ხართ, გამარჯობათ. გამარჯობათ, ეთერში ხართ. ალო, გამარჯობათ. ეთერში ხართ, გისმენთ. აი, დავრეკე და გაიჩიშა.
კონკრეტულად იქნებ დაგვაყალიანებ და მითხრათ 177 მუხლის მესამე ნაწილი პირველად ნასამართლეობა და ეხლა ვეღარ გავიგეთ ეს ვაი დაირია ყველაფერი როგორ იქნება მაინც დაახლოებით იქნება ამიხსნათ იცით რა არის გაბატონო აი ბატონი ზაზაც საუბრობდა წამების წინ სწორედ ამ ყველაფერზე ჩვენ ეხლა რომ ახსნა გავაკეთოთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით არ ვიქნებით ობიექტურები ქალბატონი ეკაბესელია საუბრობდა რომ ამინისტია კიდევ მეტს უნდა შეეხოს ვიდრე ამინისტიის კანონპროექტი შევიდოდა განსახილველად მე არ ვიცი მიდის მსჯელობა პარლამენტში და ეს მსჯელობა უნდა გაგრძელდეს რამოდენიმე დღე რა სახით დაამტკიცებს პარლამენტი ჩვენ არ ვიცით არც ბატონმა ზაზამ იცის არც მე ვიცი და მე არ ვარ ის ადამიანი წინასწარ რამეზე ვთქვა ისეთი პასუხი რაც შეიძლება შემდგომ აღმოჩნდეს რაღაც ცდარი ინფორმაცია ამიტომ დაველოდოთ ქალბატონი ეკას სურვილი იყო რომ კიდე მეტ პატიმარს დაეტოვებინა ამინისტიით ციხე და ნახოთ ქალბატონი ეკას ეს სურვილი რამდენად გავა საპარლამენტო სხდომის დღის წესრიგში და რა შეიცვლება და რა არა ნახოთ ქალბატონო მე ვერაფერს ვერ გეტყვით წინასწარ ერთი ვიცი რომ მეც თქვენსავით ველოდები პარლამენტის გადაწყვეტილებას რას დაამატებენ ან რას ამოიღებენ ან რას შეცვლიან როგორ მიიღებენ ამინისტიის კანონპროექტს სრულად ბატონო ზაზა მე თქვენ გაგაწყვეტინეთ და გავნაგდოთ საუბარი აი იმ კონკრეტულ რამდენიმე პიროვნებას მინდოდა შევხვდებოდი რომელიც საქმეებიც იმდენად აშკარა და იმდენად მკვირალაა რომ აი ზედაპირული თვალის გადავლებითაც აშკარა არის თუ რასთან აგვაქვს საქმე თქვენ თორნიკე არევაძეზე საუბრობდით რომელიც მანამდეც ვთქვათ დაკავებულ მას არ დაკლებია არც ადმინისტრაციული სასჯელი არც ისლის სამართლის თუმცა მაშინ საერთაშორისო ორგანიზაციების ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების ზეწოლით ხელისუფლება იძულებული გახდა ძალიან მოკლე ხანში გაენთავისუფლებინა თორნიკე მაგრამ ეს ბოლოდროინდელი ფაქტი რომელზეც თქვენ საუბრობთ არის მართლაც აღმაშფოთებელი და მართლაც ყოველგვარ ზღვარს ცილდება რადგანაც აი თქვენს ეთერში ყოფნის შემდეგ თორნიკე გასული აქედან სულ რაღაც 2-3 დღეში აიყვანეს რამდენიმე თვის წინანდელი რაღაც შემთხვევის გამო რომელიც ჩხუბის გამო და სადღაც იქ იმ ისე ვთქვათ არემარეზე იმ ტერიტორიაზე იმყოფებოდა თორნიკეც და თურმე აღმოჩნდა რომ 4 თვის მერე გაახსენდა დაზარალებულს რომელიც ისე ვთქვათ აზერბაიჯანელი გახლავთ რომ ესე იგი რაღაც მონაწილეობა მის ფიზიკურ შეურაცხყოფაში თორნიკემაც მიიღო და მე ისიც მინდა თქვა რომ თორნიკე როდესაც ეს ამბავი მოხდა მან იცოდა რომ შეიძლებოდა ეს ფაქტი გამოეყენებინათ მის საწინააღმდეგოდ ნებაყოფლობით გამოცხადდა პოლიციაში და უთხრა ვთქვათ სამართალდამცავებს შეთავაზა რომ ის მზად იყო მიეცა შესაბამისი ჩვენება თუ რაიმე კითხვის ნიშანი არსებობდა მისი პიროვნების გარშემო მიეცნა შესაბამისი ახსნა განმარტება მაგრამ მაშინ უთხრეს რომ იცით რა არ არის საჭირო თქვენ არაფერ შუაში არ ახართ ყველაფერი ჩვენთვის ცნობილია და დამნაშავე აღმოჩნდა მხოლოდ მას შემდეგ რაც მან ილუსტრირება გააკეთა იმ მოვლენების რაც ხდებოდა რუსთავში თბილისში აი ამ საიდუმლო თათბირების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ასე რომ და კიდე ერთი რამ მინდა აღნიშნო რომელიც ასევე არ მინდა დარჩეს ყურადღების მიღმა თორნიკეს აი ამ პროცესის მიმდინარეობის პროცესში იმდენად ჩიხში შევიდა გამოძიება რომ გამოძიების პროცესშივე შეთავაზეს თავისუფლება იმის სანაცვლოდ რომ მას უნდა აღიარებინა უბრალოდ ეს დანაშაული და ეუბნებოდნენ რომ გამოგიშვებთ 1 წელი პირობითი მსჯავრით აი ამ ასეთ გადაწყვეტილების მიღებისათვის მზად იყო პროკურატურა. რა თქმა უნდა, თორნიკე არ დათანხმდა ამ წინადადებას და მხოლოდ ამის შემდეგ მიუსაჯეს მას იმ რამდენიმე წლის პატიმრობა, რომელიც ახლა აქვს შეფარდებული პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ. ხა გეკითხებით უბრალოდ აი ეს ლოგიკა რაში მდგომ თან თავარი დამნაშავე ვინც იყო, ვინც მართლა მონაწილეობდა ამ ჩხუბში და ვიზეც იყო საქმე აღძრული, ის გაანთავისუფლეს აი ამ სასამართლო პროცესიდან და ყველაფერ ამას ხელმძღვანელობს აი რომ არ თქვა ეს ფაქტი უბრალოდ რა ვიცი სინდისი არ მომწევს ნებას ამას ყველაფერს ეს ვთქვათ ხელმძღვანელობდა პროკურორი სუბელიანი რომელიც დღეს საკმაოდ მაღალ თანამდებობაზე არის დანიშნული სასჯელ ასრულების დეპარტამენტში ჩვენი ინფორმაციით გენერალური ინსპექციის უფროსად აი ეს პროცესი მე კიდე აი ხაზგასმით ვამბობ, არავის შეურაცხყოფას არ ვაკენებ. არანაირ ის ვთქვათ, მაგრამ ახსნა განმარტება იმისა ალბათ ჩემთვის და ჩემი თანამოაზრეებისთვის კი არა, მთელი საზოგადოებისთვის არის საჭირო თუ რატომ ხდება ესეთი ფაქტები. კიდე ერთი
ფაქტი, რომელიც ასევე მინდა მოვიყვანო, ეს გახლავთ შალვა ოგბაიძის ფაქტი, აი ეს სხვათა შორის ეხმიანება იმ თემას, როცა ბევრი ადამიანი არ არის დაკავებული დღეს, თუმცა პოლიტპატიმრის და პოლიტიკურად დაზარალებულის რეპრესირებულების სტატუსს აშკარად იმსახურებენ, ისე იგი შალვა ოგბაიძის მიმართ კი არა, მთელი მისი ოჯახის მიმართ ამუშავდა ეს რეპრესირებული მანქანა, ეს რეპრესიის მანქანა მთელი სიმძლავრით. და მე უბრალოდ ფაქტებს გეტყვით, მეც არაფერს 26 მოგეხსენება ჩალვა გახლდათ ამხილე ჯალათი ესეთი პროექტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და სწორედ ამიტომ განსაკუთრებულად იყვნენ ესე ვთქვათ მომართული მის წინააღმდეგ და როდესაც ის დააკავეს 26-ში ჯერ თავიდან სანამ იცნობდნენ თითქოს რაღაც ცოტა მშვიდად მიდიოდა პროცესი, მაგრამ როგორც კი იცნეს და ეხლა შალვას არ ცნობა უბრალოდ მართლაცნელია მის ესე ვთქვათ პიროვნული შარმის გამო, ეს შარმი უცებ 2 წუთში დაუკარგეს, ისეთ დღეში ჩააყენეს. ხელკეტებით ცემდა რამდენიმე ათეული, მე არ ვამატებ არაფერს, რამდენიმე ათეული ადამიანი, როდესაც მეგრე სასიკვდილოდ იყო და უკვე მე მგონი აღარც სუნთქავდა, იძულებული გახდნენ გადაეყვანათ რესპუბლიკურ საავადმყოფოში, უგონო მდგომარეობაში, უფრო მეცაც გეტყვით, როდესაც გონებაზე მოვიდა და პირველი ნახველი, ესე ვთქვათ, შემთხვევითმა ნახველმა ნახა შუბლზე კონდა თავზე კონდა შესაბამისი ვთქვათ ლენტი ქაღალდით და რომელზეც ნომერი ეწერა, ანუ უკვე გამზადებული იყო ესე ვთქვათ შალვა იმისათვის რომ ან მორგში აღმოჩენილი იყო, ან სადღაც რომელიღაც მაღაზიის სახურავზე, რომ შემდეგ ეთქვათ რომ ან დენმა დაარტყა, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ 1000 მიზეზი გამოეგონებინა და ოღონდ არა ის რომ ცემაში შემოაგდათ და კიდევ უფრო მეტიც მას თავზე ადგა ერთ-ერთი მაღალ ჩინოსანი, რომელიც ეუბნებოდა, როდესაც გონებაზე მოვიდა, თუმცა აი ხან კარგავდა გონებას, ეს საავადმყოფოში ხდება, რეანიმაციის პალატაში ხდება, მინდა კითხა, რომელიც ეუბნებოდა, რომ რა სიტყვებით მიმართავდა და როგორ აგინებდა, ეს სხვა ამბავი აგინებდა, აღარ მინდა, ძალიან უხერხულია, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, ოჯახის წევრებს და ყველას თელ მის გარემოცვას, მის სხვა შორის ამ ტიპის შეურაცხყოფები არავის არ დაკლებია, ვინც 7 ნოემბერს და 26 მაისს მონაწილეობდა აქციებში, აღარ მინდა ეხლა ამის გაგრძელება, ძალიან ბევრმა იცის, ძალიან კარგად თუ რა ხდებოდა. მისი მეუღლე, რომელიც იჯდა ავტომანქანაში იმ დროს, ესე იგი, თავი გაუტეხეს ხელკეტით, მანქანა როდესაც დაალეწეს და გვერდითი მინა ჩაამტვირეს და შემდეგ გადათრევაც კი უნდათ მანქანიდან, უბრალოდ იმარჯვა იმ ადამიანმა, ვის მის გვერდით იდგა და არ გაატანა და ტვინის შერყევა მის მეუღლეს ჰქონდა. მისი ორივე ბიჭი უბრალოდ ჩვენ ერთმანეთის გვერდით ვიდექით, როდესაც ეს შეტევა დაიწყო და შემდეგ ამ წყლის ჭავლის გამო ცალ-ცალკე აღმოჩნდით, ესე ვთქვათ, გარიყულები, ორივე ბიჭი ამ ბიჭებას დაკარგეს ერთმანეთი, დაკავებული იქნა ერთი საშინლად ნაცემი შემდეგ, ესე იგი, სახლში გამოუშვეს ისევე როგორც როდესაც ადგილი არ ყოფნიდათ უბრალოდ საპეტიმრო დაწესებულებაში, ხოლო მეორე გიორგიმ ერთი თვე გაატარა ბოლნისის წინასწარი დაკავების საკანში, სადაც აიძულებდნენ რომ მამისთვის, ოჯახისთვის, მისი პოლიტიკური სიმპათიით სარგებლობდა ყველა იმისათვის და მისი მეგობრებისთვის ეგინებდნენ ყოველ დღე და საშინელ პირობებში იყო და აი ესე წამებაში გალია ეს ერთი თვე. ეხლა დღეს ის პოლიტიკური დევნილის სტატუსით სარგებლობს უკვე და გერმანიაშია სამშვიდობოსაა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ამის შემდეგაც არ შეწყვეტილა მასზე ზეწოლა. აი ერთი ოჯახის ისტორია, მეტი წევრი იმ ოჯახში არ არსებობს უბრალოდ. ყველა წევრს როგორ შეეხოდა, სხვათა შორის კიდე ერთი რამ მინდა, ეგ არ გამომრჩეს. ამის შესახებ დოკუმენტური ფილმი გადაიღო ეხლა ვახტანგ კომახიძემ და ძალიან კარგი იქნება, ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ მოგაწოდოთ აი ეს ფილმი ჯერ სხვათა შორის ფართო აუდიტორიას არც უნახავს და ძალიან კარგი იქნება თუ ყველა ნახავს ამას. აუცილებლად ბატონო ზაზა და ხალმე მეყოლება დილის 12 საათზე 12-ის ნახევარზე გადაცემაში სტუმრად პიროვნება, რომლის ოჯახი ანალოგიური განადგურება, აი რეპრესიაც აღარ ქვია, განადგურების პირას მიიყვანეს და უამრავია ასეთი ოჯახი. აღარ საუბრობ იმაზე, რომ თუ რამე გქონდათ ქონება, სახლი, ბიზნესი, ეს ყველაფერი წაართვეს ამ ოჯახს, ამ კონკრეტულ ოჯახს. ესე იგი 4-ვე წევრი ხო ასეთ დღეში იყო და პლუს ამას კიდე თუ რამე გქონდათ, ეს ყველაფერი კიდე ცალკე საკითხი და რამდენი ასეთი მართალია. და ალბათ ყოველთვის მექნება იმის საშუალება, თუ კი ადამიანები შემეხმიანებიან რომ სწორედ აი ესეთ გადაცემების ციკლს მიუძღვნა ხოლმე ჩემი გადაცემა შავი ძაფით ნაკერთი ქაღალდები, ჩვენ ვასამართლებთ ნაციონალურ მოძრაობას, ვასამართლებთ რეჟიმის შემქმნელებს და სწორედ ამ კუთხით მექნება ხოლ გადაცემა. ბატონო ზაზა,
გადაცემის დასრულებამდე დაგვრჩა რამოდენიმე წუთი და მინდა აი ეს დრო მთლიანად თქვენ გამოიყენოთ. მე მაინტერესებს თქვენი აზრი. აი ამ ადამიანების რეაბილიტაცია როგორ უნდა მოხდეს? ციხეში შედიოდა პატიმარი, რომელიც არ იყო დაავადებული C ჰეპატიტით და მან ის იქ დაავადდა C ჰეპატიტით. პატიმარი, რომელიც ამოყავდათ კარცერიდან ნაცემის შემდგომ სველ საწოლში აგდებდნენ და მას C-მისგან გადაადგილება რომ აღარ შეეძლო. ძალიან ბევრი დღეს საქართველოს საპატიმროში არის ტუბერკულოზით დაავადებით დასნებოვებული. ამიტომ მოდით ეს ადამიანი დამნაშავეა თუ არ არის დამნაშავე. ვინც მათ აესე ეპყრობოდა. უყურადღებობით ამ ადამიანებს შეყარეს ეს დაავადება, ეს C ჰეპატიტი იქნება თუ ტუბერკულოზი. ვინ უნდა გაიღოს ამ ადამიანების მკურნალობის ხარჯები? ნაწილი იტყვის რომ სახელმწიფო, მაგრამ ის სახელმწიფო, რომელიც დღეს აგვაქვს ქვეყანა, მოდით ესე ვთქვათ, არის წინა რეჟიმისგან გათავისუფლებული. აღარ მართავს ის კლანი ქვეყანას, რომელი კლანიც მართავდა 2003 წლიდან 2012 წლამდე. მას რატომ უნდა გადაუხადოს და უშუალოდ ამ ხელისუფლებამ და ამ ხელისუფლების მიერ შევსებულმა ბიუჯეტმა, რომელსაც დიდი ხურჯინივით გამოყვა ქვეყნის საგარეო ვალები, რომელიც წინა ხელისუფლებამ საკუთარი კეთილდღეობისთვის უფრო აიღო, ვიდრე ქვეყნის წინსვლისთვის, თუ არა რა წინსვლა ქვეყანაში ამას ყველანი ძალიან კარგად ხედავთ. ამიტომ მე ვსვამ ბატონო ზაზა ლოგიკურ კითხვას. საიდან უნდა მოვიძიოთ ის თანხები? იმ რეჟიმის წარმომადგენლებს უნდა მოვთხოვოთ უშუალოდ, რომ თან არა აქვთ მათ ერთი და ორი სახლი, გაყიდონ ერთი სახლი და მოახმარონ რამოდენიმე პატიმრის მკურნალობას. ან იმ ადამიანმაც გადაუხადოს საკუთარი ხელფასიდან რამოდენიმე თვე კომპენსაცია, რომელმაც უშუალოდ დაინახა ეს ადამიანი უკვე რომ ტუბერკულოზით არის დაავადებული, ხედავდა როგორ არ აწვდიდნენ პრეპარატს, ან კიდევ სცემდნენ და ამ ყველაფერს თვალი მოუხუჭა. ანუ ამ საკითხს თქვენის აზრით, თქვენ როგორ მოაგვარებდით, ან როგორ უნდა მოგვარდეს, მე მაინტერესებს თქვენი აზრი. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ალბათო ეკა. ხედავთ იმისა, რომ თითქოს ესე იგი ზოგიერთს მიაჩნია, რომ ეს ოღონდ განთავისუფლდნენ ეს ასე არ გახლავთ. ეს არის ერთ-ერთი აი უნიშნელოვანესი საკითხი და სხვათა შორის ტელემაყურებელმაც, ერთ-ერთმა ტელემაყურებელმა მას გაამახვილა აი ამ საკითხზე ყურადღება. ეხლა თავიდანვე მინდა ერთი რამ ვთქვა, რაც არ უნდა რეაბილიტაციის კურსი დაუნიშნონ ამ ადამიანებს, რომლებიც მათი ფსიქიკა არის შერყეული, მათი ცხოვრება გარკვეულწილად არის დანგრეული და ამის სრული რეაბილიტაცია ვერასდროს ვერ მოხდება. ეხლა მე აი არ შემიძლია მაინც რამდენიმე ფაქტი არ ვთქვი, იმიტომ რომ მე ჩვენ გქონდა ყველაზე ახლო შეხება ხო ამასთან. ეხლა რა რეაბილიტაცია უშუალოდ ვთქვათ ზაზა ჩიკვილაძეს, რომელიც დიაბეტით დაავადებული, რაღაც 1000 გვარი დაავადებით დაავადებული, ვაჟკაცურად არ აღიარა დანაშაული და ამის გამო, როგორც თქვენ ბრძანეთ, ისეთ უმძიმეს პირობებში კიდევ უფრო მეტად დაავადდა და ალბათ ნახევარი ადამიანი გამოვა აი ახლა რამდენიმე დღეში ციხიდან. რა რეაბილიტაცია უშველის, ვთქვათ, იგივე ზაზა სამხარაძეს, რომლის შვილი ერთი კვირის განმავლობაში სად იყო არავინ არ იცოდა, უგონოდ ეგდო თურმე როგორც მე აღმოჩნდა მარნეულის წინასწარი დაკავების საგანში და რომელიც თვითონ კიდევ ერთ სიტყვას ვიხმარ, ასე ვთქვათ, ნასეტკის მეშვეობით, რომელიც თვითონ იქნა შემდეგ დაჭერილი, აი ანეკდოტური მიზეზის გამო და აი ესე мама შვილი ესე. რა რეაბილიტაცია უშველის ივაჩევნიძეს, რომელსაც 10 წელი მიუსაჯეს და რომელსაც ფეხზე დგომა რომ არ შეეძლო ყველა არის ამის მომსწრე ათეულობით ადამიანი, ასე მიათრევდნენ ჩვენი, ვთქვათ, პოლიციელები და იგივე კობა გოცირიძეს, რომელიც მასთან ერთად დააკავეს. რა რეაბილიტაცია უშველის, ვთქვათ, იგივე გია სალუქვაძეს მრავალშვილიანი ოჯახის მამას, რომელიც აი ესე ოჯახის თვალწინ და მეზობლების თვალწინ იმიდან სადარბაზოსთან მისული მანქანით მიიყვანეს სადარბაზოსთან, რომ შესულიყო პოლიციისადმი წინააღმდეგობის გაწევის მოტივით დააკავეს და მიუსაჯეს საშელი. რა რეაბილიტაცია უშველის იმ ბათუმ შვიდეულს, ესე ვთქვათ, იმ ახალგაზრდებს, იმ 7 ადამიანს, რომელიც 22-ში დაიჭირეს და აი დიმაჭეიშვილის, სოტნიანალიძეს, ხუჩა გამარჯობაძეს, გოჩა მუხაჩ ყველას ეხა არ მინდა ვინმეს გვარი გამომჩეს. აი ამ ადამიანებს აი ერთ პატარა მაგალითს გეტყვით, დიმაჭეიშვილი, რომელსაც ერთ კვირაში ქორწილი უნდა ქონოდა და რომელიც
ჩვენი ინფორმაციით და შემდეგ ეს დადასტურდა, როდესაც ექიმები შევიდნენ და ნახეს, დაავადდა ციხეში, ეხლა არ მინდა გავამუქო სიტუაცია და თქვა, მაგრამ დაავადდა უმძიმესი დაავადებით, მაგრამ არ შეურიგდა ბედს და ციხეშივე მოაწერეს ხელი მისმა და მისმა, ასე ვთქვათ, საცოლემ ხელი, აი ესეც რამხელა გამარჯვება ამ ვთქვათ დამნაშავე ხელისუფლების რა გზა უნდა გამოვნახოთ ამ ადამიანებს სპეციალური პროგრამები უნდა იქნას შემუშავებული ეს არ არის მარტო სამედიცინო ვთქვათ ტიპის პროგრამა ეს ერთია რომ სტაციონარული თუ ამბულატორული მკურნალობა დაჭირდება ცხადია რომ ამის ხარჯი უნდა გაიყოს ან სახელმწიფო ან შესაბამისმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა რომლებიც ვთქვათ ამ კუთხით მუშაობენ და ყველაზე არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია ამ ადამიანების მე ვიცი ჩემთვისაც ცნობილია რამდენიმე ესე ვთქვათ მსხვილი სტრუქტურა რომელიც დაკავებულია სწორედ ამ ტიპის ამოცანების გადაწყვეტით მე ვფიქრობ ისინი აქტიურად ჩაერთვებიან და სიამოვნებითაც ჩაერთვებიან ამ პრობლემების გადაჭრაში რამდენად შესაძლებელი იქნება ეს მეორე საკითხია და იმ შემთხვევაში თუ ფინანსური თანხა ფინანსებით შეიძლება მოძებნოს მაგრამ ერთ რამეში გეთანხმებით დამთავრებინეთ ეგ არის ძალიან თქო უფრო სამართლიანი იქნებოდა ის რაზეც თქვენ ბრძანებთ იმ ადამიანებს რომლებმაც უშუალო როლი ითამაშეს თელ ამ უსამართლობაში თელ ამ დანაშაულებრივი რეჟიმის ჩამოყალიბებაში და უშუალოდ ამ უდანაშაულო ადამიანების დაკავებაში აი უფრო სამართლიანი იქნებოდა მათი რესურსებით და მათი ხარჯებით მოხდეს ამ ადამიანების როგორც ფსიქოლოგიური ასევე სამედიცინო რეაბილიტაცია ბატონო ზაზა ეს ყველაფერი ჩვენ მივიღეთ საკუთარ ქვეყანაში ჩვენ ეს არ გაგვიკეთებია სხვა ერისთვის ჩვენ ეს ყველაფერი გავუკეთეთ ერთმანეთს ვინაიდან მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანელებმა ძალიან დიდი რაოდენობით ებრაელები გაწყვეტეს ამის შემდგომ გერმანიის სახელმწიფო ძალიან დიდხანს კომპენსაციას უხდიდა სხვადასხვა ბანაკებში მყოფ ებრაელ ადამიანებს მოდით მე ესე ვიტყოდი ჩვენ სხვა erს არ შევხებივართ მაგრამ ყველა სისტემის წარმომადგენელმა ყველა იმ ადამიანმა რომელმაც ამ სისტემის შექმნა შეუწყეს ხელი მათ კეთილი უნდა ინებონ და ყველა იმ პატიმარს საკუთარი ხელფასი იქნება გაყიდული ბინა იქნება ჩემს არ აქვს მნიშვნელობა მათ ძალიან ბევრი სასახლე და ვილები აქვს გაყიდონ დააბრუნონ საზღვარგარეთის ქვეყნებში გადარიცხული საკუთარი თანხები და კეთილი ინებონ და ამ ადამიანებს უმკურნალონ ეს ერთი შემდგომ ასევე მინდა ვთხოვო ჩვენ ახალ ხელისუფლებას ის ადამიანები რომლებიც დარჩებიან ამინისტიის მიღმა და მოუწევთ მათ ციხეში ყოფნა თუ ისინიც დაავადებულები არიან მათთვის გარემონტდეს აბას თუმანში ერთი ძველი საავადმყოფოს შენობა შემოერტყას მას გალავანი დადგეს დაცვა და ამ დაავადებულ პატიმრებს უმკურნალონ იქ არავის არ აქვს უფლება ადამიანი დამნაშავეა თუ ის უდანაშაულოდ არის დაპატიმრებული მას არ უმკურნალონ და ის რაღაც დაავადებით დაავადონ ან ამ დაავადებით სიცოცხლე მოუსწრაფონ ციხის საპყრობილეში დღევანდელი ჩვენი გადაცემა ჩვენო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო დასასრულს უახლოვდება მინდა გითხრათ რომ ჩვენ ამ ყველაფერს ყველანი ძალიან კარგად ვხედავდით ბატონმა ზაზამ ბრძანა რომ რა რეაბილიტაცია უშველით ამ ადამიანებს მე მეცაც დავამატებ ციხეში არიან ადამიანები რომლებიც წამებისა და ცემის შედეგად ფსიქიურად არიან შერყეულები ამ ადამიანებს მართლაც ვერანაირი რეაბილიტაცია ვეღარ უშველეს ამიტომ ჩვენ საზოგადოებას ქვეყნის მოსახლეობას გვაქვს იმის უფლება კითხვა დავსვათ ღიად და პასუხი ახალი ხელისუფლებისგან კი არა ძველი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან რომლებიც ოპოზიციის სახით წარმოდგენილი არიან პარლამენტში და დღესაც ვერ გრძნობენ საკუთარ დანაშაულს მე ბატონ გიორგი ბარამიძეს გულისხმობ მეტნაკლებად მათ პასუხი აგონ ამავდროულად იმ რეჟიმის და სისტემის შექმნისთვის და ამავდროულად იზრუნონ ამ ადამიანების ოჯახებზე და შექმნან სტრუქტურა სადაც ეს ადამიანები მკურნალობას გაივლიან თუ რა თქმა უნდა მათი მდგომარეობა მკურნალობას დაექვემდებარა ესე კი მინდა შეგახსენოთ ჩვენო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო ირაკლი ბათიაშვილი ერთი ტელეფონის ზარისთვის 8 წელი მის ჯილი ჰქონდა და იხდიდა პატიმრობას
იქნებ ცოტა გამოფხიზლდეთ და მივხვდეთ მობილურის ერთი ზარისთვის თუ 8 წელი უღირს ადამიანს იმ ხელისუფლების ნარჩენები და მათი წარმომადგენლები, რომლებიც დღეს ქვეყანაში არიან, რა მუხლით უნდა წარსდგენ სასამართლოს წინაშე. მოდი ამაშიც ამოვიღოთ ხმა და ამ საკითხსაც ღიად შევეხოთ. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.